ადგილობრივ და ევროპულ ლაბორატორიებში გაგზავნილ თხილის ნიმუშებში 15-მდე სოკოვანი და ბაქტერიული დაავადება დაფიქსირდა. მოსაზრება, რომ თხილის სექტორში არასახარბიელო მდგომარეობა მხოლოდ აზიურ ფაროსანას უკავშირდება, არასწორია, აცხადებს სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი. ნიკა მესხის თქმით, იგივეს ადასტურებდა 2012 წელს ერთ-ერთი მეცნიერის მიერ დასავლეთ საქართველოში ჩატარებული ექსპერიმენტი, რომლის დროსაც თხილის კულტურაში 51 სხვადასხვა ორგანიზმი აღმოაჩინეს. მიმდინარე წელს მოვახდინეთ ნიმუშების აღება და გაგზავნა როგორც ჩვენს ლაბორატორიაში, ადგილობრივ ლაბორატორიაში საქართველოში, ასევე სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში და 15-მდე სოკოვანი და ბაქტერიული დაავადება დაფიქსირდა თხილის კულტურაში, რომელსაც ასევე შეუძლიათ მოსავლიანობა დაწიონ ძალიან დაბლა. ამიტომ მნიშვნელოვანია მაწინამდეგაც იყოს ღონისძიებები გატარებული და ჩვენ შევიმუშავეთ თხილის დაცვის სქემა. მითითებულია იქ ის პრეპარატები, რომელიც უნდა იყოს გამოყენებული, ასევე წამლობის ჩატარების ვადები, პრეპარატის ხარჯვის ნორმა, დასახელება და ასე შემდეგ, ზანა გასაგებ ენაზე, ნებისმიერ შეუძლია ასე ვთქვათ გაეცნოს და ადვილად აღიქვამს ამ ინფორმაციას და იმ ფერმერებმა, ვინც ამ დაცვის სქემიდან მინიმუმი მაინც გააკეთა, მას ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა. მესხის თქმით, არსებული გამოწვევებიდან გამომდინარე შემუშავდა თხილის დაცვის სქემა და ფერმერებმა, რომლებმაც მასში მოცემული რეკომენდაციები გაითვალისწინეს, თხილის მაღალი ხარისხის მოსავალი მიიღეს.